Sağ olun, şüphedobisak madlotrum güpurek. Tesa, ahal katsiz matrisa. Dasas kışim muklet, trevandeli gazetemiz teme bisada stomre bisesak. Global TV's Amerikeli partneriz dakaveba. Finansta saministro Alex Ronjes ukanono şemosavlebis legalizatsiis şesazlo paktan dakavşirebit moçmis sakit ukve meyekse saatia aeroportshi kitkhavs. Kontrolis palatis şestoma arastori formula da arazusti parametrebi Global TV's sainvestitsio proyektis şefasebashi. Matrisashi ekonomisti Rezo Saqevarishvili. Soplio მემკვიდრეობის სიიდან განადგურების საფრთხის წინაშე მდგომი ძეგლების სიაში იუნესკო ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქციის წინააღმდეგ. საერთაშორისო ორგანიზაციის წინასწარი დასკვნით რეკონსტრუქციის შედეგად ტაძარი მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში შეტანისთვის აუცილებელ პირობას აღარ აკმაყოფილებს. მატრიცაში ხელოვნებად ცოდნეები გოგი ხოშტარია და თამარ ამაშუკელი. Ასეთი იქნება ჩვენი თემები დღეს, თუმცა დავიწყოთ თავიდან. Უკვე მე-6 საათია თბილისის საერთაშორისო აეროპორტში Global TV-ს ამერიკელ პარტნიორს სამართალ დამცველები კითხავენ. Alex Ronjesi aeroportçi დაახლოებით დღის 4 საათზე თვითმფრინავში ასვლის შემდეგ დააკავეს. Დაკავებისას Ronjesმა მის ერთ-ერთ პარტნიორს მოკლე ტექსტური შეტყობინება გაუგზავნა, რომელშიც ეწერა, რომ მას ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ადვოკატები ბიზნესმენთან 1 საათიანი დაგვიანებით შეუშვეს. Ამასთან თითქმის 4 საათის განმავლობაში უცნობი იყო დაკავების მიზეზიც. Ხოლო საღამოს 8 საათისთვის გავრცელდა ფინანსთა სამინისტროს საგანგებო განცხადება, საიდანაც ირკვევა, რომ სამინისტრო Ronjesით უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის შესაძლო ფაქტთან დაკავშირებით დაინტერესდა. Აეროპორტიდან პირდაპირ ეთერში TV9-ის კორესპონდენტს გიორგი მანჯაიძეს. გიორგი, გამარჯობა. Თუ არის რაიმე ახალი დამთავრდა თუ არა დაკითხვა, გამოვიდნენ თუ არა ადვოკატების ან თვითონ Ronjesის შეხედვა. გოგი, გამარჯობა. ჩვენ აი ამ წუთებში მივიღეთ ინფორმაცია, რომ დაკითხვა წესით დამთავრებულია, დასასრულს უახლოვდება და სულ რამოდენიმე წუთში, წუთზე უკვე უნდა გამოიყვანონ, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ბრალდებული იმ ოთახიდან, სადაც დაკითხვა მიმდინარეობდა. აი ჩემს უკან თქვენ არ ვიცხედავთ თუ არა კაცში ოთახს, სადაც რამოდენიმე საათის განმავლობაში კითხავდნენ ამ ადამიანს. ადვოკატები მთელი აი ამ საათების განმავლობაში იქ იმყოფებოდნენ. როგორც ჩვენ გავიგეთ, მათ მოგვაწოდეს ინფორმაცია, დაკითხვის განმავლობაში ორჯერ გამოცხადდა შესვენება და ბოლო მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით სულ რამოდენიმე კითხვა ჰქონდათ დარჩენილი გამომძიებლებს. გიორგი, თავიდან Alex Ronjesi დაკავებული იყო მოწმის სტატუსით. თუ არის რაიმე ახალი ინფორმაცია, ხომ არ გადაკვალიფიცირდა მის მიმართ წაყენებული პრეტენზიები, ხომ არ არის ის უკვე ბრალდებული ეჭვმიტანილი? Არა გოგი, სტატუსი ისევ იგივეა, ისევ მოწმის სახით იკითხება. მე როგორც გავიგე, მას უბრალოდ ათავისუფლებენ. ყოველ შემთხვევაში ასეთი იყო ბოლო ინფორმაცია. გიორგი, ერთი საკითხი კიდევ. ფინანსთა სამინისტროს განცხადებაში აღნიშნულია, რომ Alex Ronjesis დაკავების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი გახდა ის, რომ მან დეკლარაციაში არ მიუთითა თანხა, რომელიც მან თითქოს და რაღაც მნიშვნელოვანი თანხა, რომელიც მან თითქოს და დღეს საბანკო ანგარიშიდან მოხსნა. თუ გაქვს ინფორმაცია, ჰქონდა თუ არა დაკავების მომენტში Ronjesთან დიდი რაოდენობით თანხა? Დიახ გოგი, ჩვენ ვესაუბრეთ ამ ადამიანის მეგობრებს, რომლებიც აქ იმყოფებიან მთელი დღის განმავლობაში და მათ განაცხადეს, რომ არანაირ მსგავსი თანხა მას თან არ ჰქონია, ფიზიკურად უბრალოდ ამდენ თანხას არ წაიღებდა. ეს ადამიანი არის ბიზნესმენი და მას ეს თანხა ანგარიშზე უზის. დიდი მადლობა გიორგი, ველოდები თქვენგან ბოლო ინფორმაციას. იმედი მაქვს ადვოკატების გამოსვლის შემდეგ კიდევ გვექნება საშუალება, რომ ჩავერთოთ ეთერში და მათგან მოისმინოთ უკვე დღევანდელი ამბების სხვა პერიპეტიების შესახებ. Ჩვენ კი განვაგრძობთ საუბარს კლავ Global TV-ზე, ამჯერად კი კომპანიის საინვესტიციო გეგმაზე, რომელიც კონტროლის პალატამ არამომგებიანად შეაფასა. სამი დღის წინ კონტროლის პალატამ Global TV-ს საინვესტიციო გეგმაზე საკუთარი დასკვნა გამოაქვეყნა. დოკუმენტის თანახმად, კომპანიის ბიზნეს გეგმა მოგებაზე ორიენტირებული არ არის. სხვა შემთხვევაში, პრინციპში, ამასთან დაკავშირებით პრობლემა არ შეიქმნებოდა. სამყაროში ბევრია ისეთი შემთხვევა, როდესაც კომპანია ჯერ თავის ბიზნეს გეგმას წერს, შემდეგ კი, მიუხედავად იმისა, რომ ბიზნეს გეგმა თითქოს ლამაზია, კარგია, მომგებიანია, ის აღმოჩნდება არამომგებიანი და კომპანია უბრალოდ კოტრდება. თუმცა ამ შემთხვევაში სრულიად საპირისპირო შედეგი მივიღეთ. კონტროლის პალატა არათუ დაეხმარა Global TV-ს, არამედ Global TV-ს ეგრეთ წოდებული არამომგებიანი გეგმა ბიზინა ივანიშვილისთვის არც მეტი არც ნაკლები 122 მილიონიანი ჯარიმის დაკისრების მიზეზი გახდა. თუმცა დღეს ექსპერტებმა აღმოაჩინეს, რომ კონტროლის პალატამ თავის გათვლებში უხეში შეცდომა დაუშვა. დეტალებით Rezo Saqevarishvili მატრიცის ეთერში.
სამი დღის წინ კონტროლის პალატამ Global TV-ის საინვესტიციო გეგმაზე საკუთარი დასკვნა გამოაქვეყნა. Документис танахмот компаниის გეგმა მოგებაზე ორიენტირებული არ არის. სხვა შემთხვევაში პრობლემა არ იქნებოდა. სოფლიოში ხშირია შემთხვევები, როდესაც კომპანიები არასწორ ფინანსურ გათვლებს აკეთებენ და შესაბამისად კოტრდებიან კიდეც. მაგრამ ამ შემთხვევაში კონტროლის პალატის დასკვნას განსაკუთრებული შედეგი მოყვა. სახელმწიფო უწყებამ Global TV ამ მრჩეველთა მოსყიდვაში დაადანაშაულა და კომპანიის მფლობელის ძმა ბიძინა ივანიშვილი 122 მილიონი ლარი დააჯარიმა. Თუმცა აღმოჩნდა, რომ ფორმულაში, რომელთაც კონტროლის პალატამ საინვესტიციო პროექტი შეაფასა, 3-დან 1-ერთი კომპონენტი არასწორადაა გამოყენებული. დეტალებით მატრიცაში ეკონომისტი რეზო საყევარიშვილი. საღამოშიდობის რეზო, მადლობა მოგზაინებისთვის. მართლაც საჭიროა თქვა საინვესტიციო პროექტების შეფასება და ამისთვის არსებობს ფორმულები. მით უმეტეს, ოდესაც საინვესტიციო გეგმა მოიცავს ისეთ დიდ პერიოდს, როგორიც არის ათწლიანი პერიოდი. თუმცა ჯერ ერთი მომდი ვისაუბროთ იმაზე, რამდენად ადეკვატურია ეს ფორმულა იმისთვის, რომ საინვესტიციო გეგმა შეაფასოს და შემდეგ თვითონ ფორმულაში არის დაშვებული უხეში შეცდომები, რამდენადაც მე ვიცი. რა ფორმულაა ეს, თუ შეიძლება რომ აღვნიშნოთ? თავისთავად ალბათ შევეცადოთ, მაინც არ გადავყალოთ ჩვენი მაყურებელი ამ ფორმულის თავისებურებებით, რომელიც არსებითად საკმაოდ ბევრ ასე ვთქვათ სადავო პოსტულატს ემყარება. შედეგად ახლა ელემენტარულია საბოლოოდ, როდესაც ჩვენ ვიღებთ ციფს, რომ ასლარიან ანტენაში, როგორც თავად კონტროლის პალატა აცხადებს, საბოლოოდ ადამიანი იხდის 430 ლარზე მეც და შეიძლება ეს რაღაცნაირად 432 ზუსტად რომ ხო რაღაცნაირად გამოიყვანო ეს წამგებიან გარიგებათ, რა საკვირველია, აქ უკვე თავისთავად ძალიან ბევრი შეკითხვა ჩდება ამ ფორმულის მიზანშეწონილობასთან და მის ეფექტიანობასთან და სისწორესთან დაკავშირებით. ამ თვალსაზრისით ნებისმიერი პარამეტრი ფორმულას ახლა ეკრანზე ხედავს მაყურებელი, თუმცა ამაში გარკვევას პროფესიონალი მათემატიკოსი უნდა იყო რომ გაერკვიო. პრინციპში არც ისეთი რთულია, თუ შევყევთ უბრალოდ სხვადასხვა პარამეტრებია მოყვანილი აქ, რა განვადების პერიოდით იყო ჩადებული, რამდენი იყო ყოველთვიური გადასახადი და ნუ გამოყენებული იყო ასევე საპროცენტო განაკვეთი ეროვნულ ბანკის, რომელიც დეპოზიტებზეა დადგენილი. სწორედ ამ პარამეტრების გამოყენებით არის გამოყვანილი ასე ვთქვათ რეალური ღირებულება ამ. თუმცა ამ შემთხვევაში ეს ფორმულა რამდენადაც მე მივხვდი და გავეცანი ამ ფორმულას და გავიგე, იმიტომ რომ მათემატიკოსი ვარ პროფესიი და არ იყო ჩემთვის რთული გასაგები ეს ფორმულა. ეს ფორმულა უფრო მეტად ეხება არა საინვესტიციო გათვლებს, არამედ ეხება კონკრეტულად ზუსტად ფულის ფასის, რა თქმა უნდა, ღირებულების გამოთვლას, თქვა 10 წლის შემდეგ. ანუ ეს ფორმულა შეიძლება მარტივად იქნას გამოყენებული, თქვა იგივე საბანკო კრედიტების გამოსათვლელად, რამდენად მომგებიანია ესა თუ ის საბანკო კრედიტი, მაგრამ ახლა იმისთვის რომ შეაფასოს საინვესტიციო გეგმა, მაინც მთლად მისადაგებელი არ არის ეს ფორმულა. Ну, პრინციპში მოდი ერთი ძალიან მარტივია ასე დროს ალბათ ანალოგიების გზით სიარული. ახლა რამდენიმე ხნის წინ გავეცანი ერთ-ერთ კვლევას, რომელიც საქართველოში ჩატარდა სხვადასხვაში და რომელმაც შეაფასა რამდენ სიხდის ადამიანი დაახლოებით 10 წლიან საბანკო სესხზე. აღმოჩნდა, რომ ის სიხდის საწყისად აღებულ ღირებულებასთან, საბანკო კრედიტის ღირებულებასთან შედარებით დაახლოებით 2.5-ჯერ ძვირს, ანუ 239 თუ 240%-ზე იყო ლაპარაკი. ანუ საუბარია, მოდი მარტივად რომ ვთქვა, თუ კი მე ვიცით 100 ლარს, 10 წლის მერე უნდა გადაიხადო 240 ლარი. და ამ შემთხვევაში რატომღაც არავის არ დაუდანაშაულებია ბანკები, რომ ისინი ან ვინმეს მოსყიდვას ახდენენ ამ გზით, ან ელემენტარულად წამგებიან ბიზნესში არიან ჩართულები. ამ შემთხვევაში ისევ ეკრანზე გვა გამოთვლილი. Global TV-ის შემთხვევა სრულიად განსხვავებულია ამ შემთხვევაში და ხედავთ, რომ აქ 4-ჯერ მეტია, ხო? 4-ჯერ და კიდევ უფრო მეტად მეტია საწყის ღირებულებასთან დაკავშირებით, ანუ საპროცენტო განაკვეთი ბანკის აღმოჩნდა, რომ გაცილებით უფრო მომგებიანია, ვიდრე ამ პირობით სატელიტური ანტენის აღება თითოეული მოსარგებლემ სურველისთვის. ანუ იდეაში რომ იყოს, რომ არსებობდეს, ვთქვათ, 116 ლარიანი საბანკო კრედიტების ჯობს აიღო 116 ლარი აწლიანი ვადით პირდაპირ შეიძინო Global TV-ს. რა თქმა უნდა, ვიდრე და დააყენო ვიდრე Global TV-ს უხადო 10 წელიწადში. ჯობს ბანკს უხადო. ასეთი ბანკს უხადო, ეს არის და აქედან გამომდინარე სრულიად გაუგებარია თავისთავად საკითხის ასეთაგანება, მით უფრო საინვესტიციო სქემის ჭრილში ამის განხილვა ხა ერთი მეორის მიყოლებით ვისმენთ თელ მსოფლიოში ასე ვთქვათ კორპორაციები, რომლებსაც მილიარდობით და ტრილიონობით ბრუნვა აქვთ, როგორ თვალსა და ხელშუა ახდენენ საკუთარი საინვესტიციო გეგმების კორექტირებას. 10 წლიან ვადაზე არ არის აქ ლაპარაკი, ბაზარზე შეცვლილი გარემოებების გათვალისწინებით. ახლა ასეთი უხეში და პირდაპირი მოჭრილი ფორმულებით რაღაცეების დათვლა ბიზნესში, ნუ გასაგებია, რომ ეს თეორიაში ყოველთვის იოლია და ციგნებში ძალიან ხშირად შეიძლება ძალიან ლამაზად ჩანდეს, მაგრამ რა ზრუგავდეს, ყველა ციგნი უფრო ნაკლებად არის ხოლმე გამოყენებადი პრაქტიკასთან შედარებით. ეს სწორედ ის შემთხვევაა, როდესაც ფორმულა, რომელიც არის გამოყენებული და ქაღალდზე შეიძლება დამაჯერებლად ჩერდეს, პრაქტიკულ ცხოვრებაში აბსოლუტურად გამოუსადეგებია. თუმცა ამ ფორმულის შიგნითაც, რამდენადაც მე გავერკვიე დღეს, ამ ფორმულის შიგნითაც კი კონტროლის პალატამ მოახერხა დაეშვა კიდე ერთი შეცდომა. კი, ესეც არის, ეს რაც შეეხებოდა, ასე ვთქვათ,
Polis nakat izgavan dalgire bulabas, ham kategoriyas romelin saris kamu qene bulay, ham tuhasas drisidda kontrolis palata sak kamu qanilan katsile bitabali tsipri vidreiz real duratari. Sore tez gaxtak ide tsapuzveli emisa, rad sabogot kada izarda im tsnobil astronomi ujari mashi romelin sakartvelos pirobebshi jer ar gamotserilas vatchoris. Am ჯარიმების შედეგად ბიუჯეტის 2% მობილიზება უნდა მოხდეს დაახლოებით 50 ასეთი ჯარიმით ერთი საქართველოს ბიუჯეტი იგრებება ესეც საინტერესო არის ალბათ მაგრამ აქ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ფაქტორია როდესაც დაჯარიმების დროს გათვალისწინებული იყო 107 ანტენის 107000 ანტენის საკითხი მაშინ როდესაც ანტენა თავისთავად ცალკე ღირებულება ამ თებში საერთოდ არ არის თუმცა მიმღები ეგრეთ წოდებული რისივერი არ გააჩნია ამიტომ რისივერი არის 20000 სულ შემოტანილი მაგრამ დაჯარიმება მაინც მოხდა მაინც აი 107000-ის გამოყენება ანუ ლოგიკურიც რომ იყოს და სამართლიანიც რომ იყოს კონტროლის პალატის გადაწყვეტილება ნუ მაქსიმუმ 20000-ზე უნდა დაიჯარიმება მაქსიმუმ 20000-ზე უნდა იყოს ანუ დაახლოებით 5-9 ჯერ ნაკლებზე ნუ წინსწრები ჯარიმები ეს ახალი კატეგორია ის როგორც ის ნოვატორული არითმეტიკა რომლის მომსწრეებიც ამ ეტაპზე ხდებით ჩვენ და როგორც ჩანს რაზდრო გავა უფრო და უფრო ბევრი ასეთი მაგალითი დაგვიგროვდება სამწუხარო ძალიან სამწუხაროა რომ ამას ეს უწყება იყენებს ასეთი ტიპის ფორმულებს ეს არის ეზო ეს რთული ფორმულაა რა თქმა უნდა არ არის მარტივი მაგრამ ნებისმიერ ადამიანს ვინც ამ დარგის სპეციალისტია შეუძლია მასში გაერკვეს რა თქმა უნდა ფიქრობთ რომ ეს შეცდომა მოუვიდათ ბოდიში ვიხმარ სიტყვა სიბრიყვით თუ არის უფრო შეგნებულად დაშვებული შეცდომა მოდით ასე ვთქვათ კონტროლის პალატამ არ მიმაჩნია იმ უწყებათ რომელიც რაღაც სიბრიყვეებზე გამოკიდებით ან ამაზე დაყრდნობით ახდენდეს გადაწყვეტილების მიღებას ელემენტარულად შეგახსენებთ რომ კონტროლის პალატა არის ის უწყება რომელიც არა ერთი რომელიმე კონკრეტული კომპანიის საქმიანობას და მის მიერ განხორციელებული აქტივობების კანონიერებას და დამაჯერებლობას ან დაუჯერებლობას ამოწმებს ეს არის ორგანო რომელიც ყოველწლიურად ამოწმებს საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულებას წერს ამაზე ანგარიშს წარადგენს პარლამენტში და დამტკიცების დროს ამას განსაკუთრებული ფასი ედება ანუ 8 მილიარდია საქართველოს ბიუჯეტი მეტნაკლები ვარიაციები ბოლო წლების განმავლობაში 7-8 მილიარდის ფარგლებში. ანუ ყოველწლიურად აი ეს უწება ჩვენ გვიწერს დასკვნას 7-8 მილიარდზე. თუ ამ ტიპის გამოთვლებით ხორციელდება ამის შეფასება, ნუ რასაკვირველია თავად შეგვიძლია ნებისმიერ ადამიანს შეაფასოს, რამდენად სარწმუნო, რამდენად დამაჯერებელი შეიძლება ეს იყოს. ერთი კომპანიის მაგალითზე, მასზე მიყენებულ ერთ ფორმულაში უკვე აღმოჩნდა რომ არსებობს შეცდომა, ისეთი შეცდომა, რომელმაც შეიძლება მთლიანად ამოაყირაოს სურათი და ხა თუ ამ ლოგიკით ახდენს კონტროლის პალატა სავისი ძირითადი საქმიანობის განხორციელებას, იმავე სახელმწიფო ფინანსების მონიტორინგს და ეფექტიანობის აუდიტის შეფასებას, ნუ რასაკვირველია აქ კითხვის ნიშნები კიდევ უფრო მეტი და კიდევ უფრო სერიოზული იქნება. შეიძლება ვივარაუდოთ, მხოლოდ ვარაუდის გამოთქმა შეგვიძლია, რომ ზუსტად კონტროლის პალატამ ამ შემთხვევაში გამოიყენა ის ფაქტი, რომ ფორმულა რთულია, ყველამ არის ის თავისთავად ცხადია, მხოლოდ სპეციალისტებისთვის არის ახლა ეს ფორმულა ცნობილი. და ზუსტად ამაზე აპელირება მოახდინა, რომ ამაში გარკვევას არავინ არ დაიწყებს. რთული დასათვლელია, ყველას ელემენტარულად ყველა ვერც კი იპოვის ამ ფორმულას, იმიტომ რომ შესაბამისი ლიტერატურა ყველა სახლში არ არის. ინტერნეტში ესეთი რთული ფორმულების ძებნით არ არის. გასაგებია გოგი, რასაც ამბობთ, მაგრამ აქ ერთი მარტივი გარემოება არსებობს, არგუმენტს ყოველთვის შეიძლება მოეძებნოს კონტრარგუმენტი, ანუ ერთი ტიპის პროფესიონალ შეიძლება ყოველთვის მოეძებნოს მეორე ტიპის პროფესიონალ, რომელიც ამას ასევე კარგად წაიკითხავს. აქ ელემენტარულად რო ავიღოთ მხოლოდ ერთი ციფრი, ის რო ადამიანები 100 ლარის ღირებულების ანტენაში ხო, ასე თავად კონტროლის პალატის მიერ გამოქვეყნებული 116 იქ მოგების ნორმაც არის ჩადებული, ხო? 116 ლარის ღირებულების ანტენაში. 9 წლის განმავლობაში იხდიან 4 ლარს. ანუ ელემენტარულია, აქ აღარ ვიცი რომელ კლასში ისწავლება ეს მართალია. ხო, არითმეტიკა. შეიძლება სწავლაც არ ჭირდება, უბრალოდ კალკულატორი არსებობს ძალიან ბევრი ხნის განმავლობაში დედამიწის ზურგზე და ამის გამოყენება შეიძლება, ხო, რომ დაინახო, რომ რაღაც რაღაც 116 ლარი თუ იმაში საბოლოო ანგარიში, თუნდაც დროის ხანგრძლივ პერიოდზე გაწერით, შეიძლება 432 ლარი ამოიღო, ამას წამგებიან გარიგებად ვერანაირად ვერ შეაფასებ. თუ ეს წამგებიანი გარიგება, ამაში კიდევ ერთხელ ვიძახი, ყველა საფინანსო ინსტიტუტი, რაც საქართველოში არსებობს, რომლებიც გაცილებით დაბალ ნიხრებზე მუშაობენ და გაცილებით დაბალი განაკვეთები აქვთ, მაშ ყველაზე უნდა ვთქვათ, რომ ისინი წამგებიანები არიან. ყველა საქმიანობაში არსებობს კითხვის ნიშნები. ყველა საქმიანობა უნდა დავაყენოთ ეჭქვეშ, ვეძებოთ იქ რაღაც პოლიტიკური მოტივები, რაღაც კიდევ არ ვიცი შეთქმულების თეორიები. ამ დროს გავრცელებულია მოსაზრება, რომ ქართული ბანკები პირიქით ძალიან მაღალ საპროცენტო განაკვეთებს. ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრეტენზია მათ მიმართ, რომ ისინი იმდენად მაღალ განაკვეთებით იძლევიან სესხებს, რომ საქართველოს ბიზნესის წარმოება, გაფართოება და ასე შემდეგ არის შეუძლებელი. აი, ერთი მაგალითი. ბანკებზე მაღალი
Ari am şimdi çok aşık ideart kaldı. Gavi mevrep cevana sıkıyor. Ho, bank ebze upro magali sergebeliye. Rast ses kompaniye irbda. Droiz gargol periyodze gaz edit. Magar mahkratom gaz bir iki tepret nezge gamo itkar o isturme ara biznes olarak sakmaya nöbda. Rezu pikrop tuar. Rom iz gatule bi. Rom ne biz dres audit embat almur gine şeyizle bak gahte. Supra ol absolut olarak şu idi dat sknari. Aritmetik uli, matematik uli gine mod ekonomik uli mizezi. Mesela sasam rastlus gadas kotile bayım. Asos da uri milyon ista obaze batilatik nes snobil. Ramdentes mi özme yuristi ara var samtu xart mı Ramdentes vici? Ar argumente bi tuaris, logik uri argumente bi tuaris. Logik uri argumente bi arsebops, rasa kurveliye, ha tu aseti tipis formüle bi, aseti tipis gamotule bi tarit zarma ebolim. Telies kampanya rasa kurveliye is, kuchula savuçeyle bi erdres çamo işalıp, subrol Ramdentes mi vici yurist ebizgen, rigitoba aset kot yuridi ulisi adad genilo, cerunda gada ihada da mereida u amis kanuniyere bastanda kavşire bi ta yesaris ki devertiz alensa interesus agitxi. Kartuluk anun deblobis, razıt kod çoruz biznese biz zalyan xirat. Tuz eğer sapelasyos asamartlaşı yok, adat semun. Sapelasyos asamartlaşı şey izleba ama argumentabiz sardı. Tumsa tavistava tez seriozul problem ama ya mazır spavit harap dir. Raz kartuluk biznesi xirat gamot konsumat zalyan xirat. Ucevt muştabiz knemem xoğut o mişem dek anun. Maşem dek tun datsma isini kamartıldın sahem cipostan zalyan tuli. Am gadaq deli tanxabiz ukan da brunep. Zalyan dedim aluba, rezo imi diyaruz asamartlamayın gayitualist inebs. Profesyonel tamamızdır. Pesam şu tuvaleti. Burada tutun aram artık iyi mi tamam? Asus da 1 milyon yani çarima. Burada tarmın diye alacağız. Yani kan tav pikre bular. Tarmın diye tradisyon çıkar. Uçuyorlar da arisi kartuli peripetevi de. Burada gazı çamur ki çıkar. Vigat sadece daha çarimiz 8 milyon dolarit. Şey bu sota uçsun orada tarmın diye ne şekilde nasıl imkân kanaz. Mi tüm etes tuğayı ki prava depşi muhtem terleyen prosedür biz gavlan. Ertres gadatsında mı? Ertres da cehrimde de ertu görüyor. Şunda gada iyi hatmış. Rulet zarmı oldu kendine. Salih dedim aldı bu. Rezu sakı var. Şöyle yok. Çoğu istin var. Matrisi şimdi gün atılışı. Bagratis tazris rekonstruksiyasından da kavşire bulu problemi şey sakıp. UNESCO stine sarı daskuni. Tazari agar şeye sabahı mı? Kriteriyum hepsi. Romlis gamut isim soplio mu? Kudre obis siyaşı. O şetanili. UNESCO mutkice bir restaurasyiz prosesi. Tazris avtent urobes sabtxe suknis. Matrisi taşı helavunu bat sodmeye bir gogi hoştariya da Tamara Maşukeli. Reklamı şimdi. Soplio მემკვიდრეობის სიიდან განადგურების საფრთხის წინაშე მდგომი ძეგლების სიაში. UNESCO ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქციის წინააღმდეგ. საერთაშორისო ორგანიზაციის წინასწარი დასკვნით რეკონსტრუქციის შედეგად ტაძარი მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში შეტანისთვის აუცილებელ პირობას აღარ აკმაყოფილებს. მატრიცაში გოგი ხოშტარია და თამარა მაშუკელი. Sağlamışdobis abatno gogi sağlamışdobis tamam. Ert citata minda tsagikitxo sanom saubars davitsqebt. Chuens prezidents ekutmis es citata. Tu ki chuen matsina prema shezles misi ashineba, raton veruna shezlo chuen misi aghdgina pirvandeli prtsqinvalebit. Chuen matsina prema is imistvis ara ashenes rom tavgadaghtili qopiligo. Es oritvis tsin ganatsxada prezidentma Kutaisshi qopnisas, martlas raton verunda shezlo chuen misi პირვანდელი ბრწყინვალების აღდგენა, რატო ვერ უნდა შევძლოთ მისი გადახურვა? რა შეა პრობლემა? აი, შეიძლება შეიძლება ცოტა შორიდან მომივიდეს, მაგათ ეხლა არის სფეროები, რომელიც პრეზიდენტის საქმე არ არის. თუ ის პროფესიით არ არის ამ სფეროს წარმომადგენელი. ეხლა მაგარი რომ შეიძლება დაიწყოს მათად ვირუსოლოგიაზე. არ არის ხო მაგის საქმე? აი ასევე ერკვევა მაგი ხელოვნებაში. Titeuli epoka არის ერთადერთი და განმეორებელი. Შენ იმას ვეღარ გაიმეორე. Მორჩა, რატომ არ შეიძლება ავაშენოთ ხეოფსის პირამიდა, ვერსალი? Ну აი რა ეხსაგე აი შენაგერ. Ავლაბარში. Ავლაბარში. ავრაბეს ეხსაგე, კი. მაგრამ პრინციპში აი ესე იგი თვითონ პრინციპის ამ ფრაზაში ჩანს რომ თვითონ ხელოვნების არსი არის მის. რომ გამეორება რა ფული აკლია იტალია, ჩვენზე ნაკლები აქვს ფული, თუ აღსადგენი ძეგლები აქვს, რომ დაჭirdეს. რა უნდა, ესე იგი, თან ბევრად მეტი სიზუსტით შეიძლება პართენონი აღადგინო, ან კოლიზეუმი, ან კარაკალას თერმები, ეს ორი სოფლიო არქიტექტურის შედევრებია. არა, მაქსენციუსის ბაზილიკა, იგი ფორუმები, ტრაიანეს ფორუმი და ეს ყველაფერი აღდგენადია ბევრად მეტი სიზუსტით, ვიდრე ბაგრატის ტაძარი. იმიტომ რომ ბაგრატის ტაძარის გუმბათ ზუსტად რამდენი წახნაგი ჰქონდა, რამდენი ფანჯარა ჰქონდა, სიმაღლე და არქიტექტურაში სანტიმეტრს აქვს მნიშვნელობა. მაგრამ პართენონის სვეტების დაშორება ფასადზე, ფასადებზე.
იცვლება ნახევარ-ნახევარი სანტიმეტრის კლებით შუისაკენ. ანუ იმდენად იმხელა მნიშვნელობა აქვს აქ მისათვის. აი ამნავდა ეს ნახევარი სანტიმეტრი აკლება თითქმის 5 მეტრს. ანუ პატარა ცვლილებაც კი საერთო ხატრულ ეფექტში ქცევა. შენ მოდიხარ და თავიდან მიშერ. ეხლა ესეც რო არის იყოს ზუსტად რო კონდეს. Ეს წესია უკვე ეს კაცობრიობა თუ ამაზე მსჯელობ რატომ არ შეგვიძლია ცოტა იკადრე დაუძახე სპეციალისტებს გადახედე როგორ არის მსოფლიოში ეს საქმე მიღებული ამას როგორ აკეთებენ ხო არის სხვაგანაც ეს ამბავი და მე რეთ გამოთქვი კომპეტენტურია როგორ არის ეს მიღებული თამ მსოფლიოში როგორ აკეთებენ ამას სხვა მე ერთი კითხვა მაქვს ძალიან მარტივი უბრალოდ რას გვაძლევს ის ელემენტარულად რომ ბაგრატის ტაძარი, ანგნებო სხვა რომელიმე ტაძარი ან სხვა ძეგლი არის შეტანილი მსოფლიო ძეგლების ნუსხაში. რა პრივილეგიას იძლევა ეს თქვენ? პრესტიჟია ქვეყნისთვის და იმისთვის არის მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ გვინდა რომ განავითაროთ, ეს არის ტურიზმი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი. რაც უფრო მეტი იქნება, მით უფრო კარგია. ძალიან ბევრი ძეგლები. ჩვენ ხოლმე ხო 3 გვქონდა და აქედან ახლა დაგვრჩა ის 2 და იმ 2-დან 1 ისევ წითელ სიაშია გადატანილი. მაგრამ რატომ არ შეიძლება რომ აღვადგინოთ და როგორი ტენდენციებია საერთაშორისო პრაქტიკა როგორია? თუ აქამდე კიდევ რესტავრაციას აკეთებდნენ, დღეს რესტავრაციასაც კი აღარ აკეთებენ. არის მხოლოდ კონსერვაცია. ანუ ინახავენ ისე, ცდილობენ ისე შეუნარჩუნონ სახე როგორიც არის, იმიტომ რომ ღირებულება არქიტექტურული არის მის ავთენტურობაში. ეს ავთენტურობას დაახლოებით საუბრობენ ხოლმე ამაზე. ეს არის მისი ამ კონკრეტული ნაგებობის კავშირი ისტორიასთან. აი ამ ისტორიას ჩვენ ვერ დავაბრუნებთ და ხშირად ვიძახი ხოლმე რომ ჩვენ ახლა რასაც ვკარგავთ, ეს არის არარევერსულ, არაგანახლებადი რესურსია. ამას ჩვენ ვეღარ დავიბრუნებთ. ხო, მე 12 საუკუნის ისტორიაზე ჩვენ ახლა აღარ ვიყენებ. ამიტომ ყოველთვის ვაყენებ ხოლმე ამას აი ადამიანის უფლებებს ის დონეზე, იმიტომ რომ ხა ძალიან ბევრი პრობლემაა, ხო, სოციალური, მედია, სასამართლო, მაგრამ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ეს ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც არის ღირებული საქართველო, რომელიც აი სავიზიტო ბარათია, შეიძლება ითქვას ეს კულტურული მემკვიდრეობა, ეს მარტო ჩვენ არ გვეკუთვნის, ეს არის წარსულიდან ჩვენთან მოსული და ჩვენიდან მომავალში გადასაცემი რესურსი. და ამიტომ კარგად უნდა გავიაზრო და მე მგონი ყველა ღირსების საკითხია, რომ აი ამ საკითხთან დაკავშირებით იქნებიან ეს პროფესიონალები, არაპროფესიონალები, რომ გამოვიდე და თქვათ ჩვენი პოზიცია და ამას არ აქვს მნიშვნელობა ახლა ამ ეტაპზე ბაგრატი ამოვარდება თუ არ ამოვარდება. ბაგრატს ვერაფერს ვერ უშველი. არის შანსი რომ არ ამოვარდეს, კიდე არის დარჩენილი რა. მოდი ბაგრატზე ვისაუბრო ჯერ, შემდეგ გადავიდე სხვა ძმებზე. მე 99% ნიკა ვაჩეიშვილის განცხადებას, რომელიც ამბობს რომ ეს არის ძალიან არაკომპეტენტური განცხადება იუნესკოს მხრიდან, დაახლოებით ესე. უნესკო კომპეტენტური არის იუნესკო არა. ხო, არაკომპეტენტური და ის არელოდა რომ ესეთ არაკომპეტენტურ განცხადებას გააკეთებს. ნელოდნენ ამას. გოგი ზუსტად იცოდნენ რომ ეს ესე იქნება, იმიტომ რომ იუნესკო 2 წელია რეკომენდაცია შემთხვევით. იუნესკოს ამგვარი არაპროფესიონალური, არაკვალიფიციური და საქმეში ჩაუხედავი დასკვნა. 2 წელია იუნესკო თანამშრომლო სააგენტოსთან და იუნესკო წერშამ დასკვნებს. ანუ ეს მოსალოდნელი არ ყოფილა. ნიკა და საერთოდ ეს პროფესიონალები, რომელიც ამ ეტაპზე გაჩუმებულები არიან და ცდილობენ რომ რაღაცნაირად ეს საქმე გამოასწორონ და თქოს რაღაცა ამ სოუსში მოგვაწოდონ, რომ ეს არის ტურიზმისთვის მნიშვნელოვანი და აუცილებელია, რომ ბაგრატს ქონდეს ლიფტი, რომ ტურისტი ჩამოვიდეს თუ რა ვერ ხვდები ეს. არ ვიცი, ან რომ ადის ლიფტში, სად ადის და რას აკეთებს მე იქ, ეს კიდე მეორე საკითხია, ფუნქციურად რა მნიშვნელობა აქვს ამ ლიფტს და ნიკა არ არის ადამიანი, რომელზეც აი ბატონი გოგი დამეთანხმა, რომელზეც შეიძლება ითქვას, რომ არაპროფესიონალია. მან ძალიან კარგად იცის, რას აკეთებდა, მან ძალიან კარგად იცის, რა იყო მოსალოდნელი და რომ ეს იქნებოდა შედეგი იმ ყველაფრისა. ბატონო, შეგნებულად კეთდება ეს ანუ არის რაღაც რაღაც კარგად ვიცნო. რაც არის უვიცობით გაკეთებული, არის შეგნებული. მე ეს 2 წელი ის ჩემთან მეცადინეობდა უმაღლესი ჩაბარების წინ და კარგად მეცადინეობდა, გონიერი ბიჭია. კაი სკოლა გაიარა, იგივე მიტო თუმანიშვილთან, შემდეგ არქიტექტურაში ხლა ის შუა საუკუნეებში მუშაობს, მე შუა საუკუნეებში არ მუშაობ. ნამდვილად პროფესიონალია. მაგრამ ის რა პროფესიონალი და მორალი ყოველთვის ერთია. კარგი, ნიკა ვაჩეშვილის ამბავს ნუ გავარჩევთ, თუნდაც დავობდე. არის ახლა პირველი მითუმეტეს ადამიანი აქ არის. აკადემიური ერთი რა, იცი რომ ეგ უნდა ნიკას არა, აი ეგ ნიკა იქეთ იყოს. თუ ყველა ადამიანი რაღაც მომენტში არ დადგა
იმის წინაშე, რასაც სიმართლე ქვია, არა, ბოლო ეს ქვეყანა დაიღუპება. Იმიტომ რომ დგება მომენტი, როდესაც შენ არჩევანს აკეთებ, რა, სიმართლესა და ტყუილს შორის. Და იმ სიმართლეზე უნდა დადგე, რანაირად ძვირადაც არ უნდა გიღირდეს ეს. Არის ეგეთი მომენტები. დგება. Მე უსმენდი ბაგრატის თემამ. Principiu că mteli cu ira, mi-am din ariu, și asta, mteli cu ira, s-ar da, nu nimic, el s-ar da, din ariu, s-ar da, da, mi-am usmen, discuata, scoare, cu sahele, s-ar da, o sahele, am și cu oșiru, arga, da, uite, se pierde un lugar, ce o zahele, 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 un lugar, ce გადაუხუროთ აძრებს შეიძლება პირველად. მაინდაც გადახურულდა ლიფტებიც უნდა იყოს უბრალოდ. აი, თომაიდა მაინც უნდა. გვერდზე აშენოს. ტიპიკი ცნობილია, ეს არის ჯვარგუმბათოვანი ტრიპტიხი, აუშენონ იქ 200 მეტროში და იყო. თუმცა ამას სიმბოლური დატვირთვა აქვს, ხო, ზუსტად ეს ბაგრატის ტაძარი. ის რო აღარ არის ბაგრატის ტაძარი და გახდა მიშას ტაძარი, რა უხოთ. აღარ არის ეს ბაგრატის ტაძარი. Ai zagebule, ai esaresmit. Esro sa patrian cu samnos undaro, adgesica, schimbatorul, ai simbolul, ai geti, ai seti eu cu astumone, ai autator, tumone, nu, ragați, absolut, ragați, eu rebehem, nu, și arhneva. Ai rato marșele, mă mașin, modi, ra, monaliza, argi, net, fili și condes. Gama că tot. Să nu zic că Partenonia. Partenonia, ho Partenonia. Să zicem asta. Da, bădi, este tito ședevri. Avi gata, gama prăl. Duplicate, gama că tot, da, avi tot. Nu cunim mai să zic că gama. Mai să zic că gama. E ca elementarul, ai iseti uțadin, me gulim tăleva, rădă, am ținut. Საქართველოს პირველში ეს არ ეთქვა კიდევაც, რომ არც ჩვენი რკინიგზით გააკვირვე ვირმეს, არ ჩვენი გზით, არ ჩვენი ქარხნით, არ ჩვენი ტურიზმის თვითონ ვარ გაჩენილი, გასო. არც ეს შეპირებში ხარ ძალიან ძველი კულტურის, მართლა ძველი კულტურის. ყველგვარი ურა ქართველობის გარეშე. Ელინისტური და კიდე წინა ელინისტურის სამყარო და იმიტომაც პართენონი მცხეთაში ელინისტური კულტურა. ხო, იმიტომაც შემორჩენილი ნამსხვრევი ვარ. Da, ჩვენი თუ რაღაცა იყო, ეს იყო კულტურა. ამაში 37-ში ვის მოხდა? კულტურა მე არ გურთო მარტო ხელოვნება. ხადი. ვინც იყო ელიტა, ხო, ელიტა ჟრეთ, ამას ქვია სტრიშკა მაკავ, ინგლისელები უძახიან. როდესაც ყაყაჩოების ბიძიდან ამოვა ზემოთ რაღაც ნიჭიერი, იმას საჭრია. ეს გაკეთა 37-ში. 21-ში ეს მოხდა. 24-ში ეს მოხდა, 37-ში ეს მოხდა, 38-ში ეს მოხდა, ომის წლებში ხო ჩაიხოცა ხალხი. Და ბოლო-ბოლო ეს რჩება რა, მეტი არაფერი, რომ აი მოუვაროთ ამას. ამასაც თუ მაშინ მოგოთ რაღაც კრიტიკული მასეს მე ის. თუმცა იყო ბატონგოგი იყო საუბარი, რომ სავალალო მდგომარეობაში იყო ტაძარი. Мы баинц цилов рагас гав випау ეს ხო დამიждენ ახლა აი ბოლო მე თქვენ ახლა ადამიანურად გეთანხმებით მაგრამ უბრალოდ მაინტერესებს და ხო იყო რომ გასამაგრებელია იყო გასამაგრებელი სამუშაოები იყო გასამაგრებელი სამუშაოები 51 წლებიდან მიმდინარეობდა ბაგრატზე და 92 წლამდე მიმდინარეობდა ეს პროცესი და 92 წელს შეჩერდა ესა იმიტომ რომ ჩათვალეს რომ ამის იქით უკვე რაღაცას აფუჭებდნენ იმიტომ რომ ყველა კონვენცია იძახის რომ რესტავრაცია მთავრდება იქ სადაც იწყება ვარაუდი Araudi. Ეს რესტავრატორი მაპატი აკეთებდა ამას, ვახტანგ ციცაძე, მე ერთ ინსტიტუტში მუშაობდით, მაგრამ რაღაცის მერე უთხრეს ვახტანგ ეხლა სტოპ. ბუნებრივად იმასაც გაუჩა სურვილი, რატომაც არა რომ მე იმდენად გზნობდა ამ და რაღაცა, დავამთავრებ ზუსტად, არა გენეცვალა. ის 40 წელი მუშაობდა თან. გძნობდა ეს. 40 წელი მუშაობდა თუ მაგრამ უინემოდა იმანიცოდა. და მიუხედავად ამისა. Да, ეს იყო შენერის სკოლა გიორგი ჩუბინაშვილის ხელმძღვანელობით სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ეგოჩი კარგი ევროპული დონის სკოლა და ეგ უთხრეს არა შვილო ეგეთი რაღაცები არ კეთდება და გააჩერეს ეხლა ხელახლა მაგრამ საიდან მოდის ხო ვიცით არა ეს ამიტომ ამის საშიშროება იქ არ იყო
ანუ ეს არის იყო პირველი მთავარი იყო რომ აი ეს რაღაცა ეს ბაგრატი თავისთავად სიმბოლო იყო გაერთიანებული საქართველოს და როგორც ჩანს გვინდა ეხლა რომ ეს ისევ არის სიმბოლო გასამყარებლად საჭიროა გუმბათი დაადგინა და ეს ზუსტად იმიტომაც დაჭირდა მხელა ჩარევა რომ გუმბათის დადგმა უნდოდა და მთელი ამბის ეხლა გადადის საფრთხის წინაშე მდგომი ძეგლების სიაში არა ეხლა გადა ეხლა უკვე ვარდება საფრთხის წინაშე გარძეგლებში აღარ იქნება საერთოდ იუნესკოს ყველანაირი გელათი და ბაგრატი ორივე ერთად იმიტომ ეს არის აი გელათზე მინდა კითხოთ გელათი და ბაგრატი მიუხედავად იმისა რომ ერთიანი კომპლექსი არ არის მაგრამ იუნესკოში ერთიანად იყო შეიძლება ისევე როგორც მცხეთაში არის სვეტი ცხოველი სამთავრო და ჯვარი ერთად თუ ამოვარდა მცხეთა რომელიც წითელ ზონაშია გადატანილი უკვე თუ ამოვარდა ეს სამივე ამოვარდება ეხლა გელათი ამოვარდა ნამდვილად იყო წითელ სიაში გადატანილი 2010-ში გადაიტანეს ეხლა ამოვარდა გელათი და ბაგრატი ერთად. ეხა გვრჩება ცალკე გელათის შეტანის ეს თავიდან უნდა დაიწყოს ეს პროცედურა. სირცხვილი არა. ხო, სირცხვილი არის. რა სახით ევროპაში სოფლიო კულტურული საზოგადოების კულტურული ერების წინაშე რა სახით დგებით გას? რაზე გვაქვს მერე პრეტენზია? რა ევროპელობაზე გვაქვს? დავხვდეთ ბატონო გოგი, გელათის დავკარ, გელათის ამოვაგდებინო სირ. ეხა რაღაც ჩვენ რაღაც გადარჩენაზე ვსაუბრობთ ეხა. რაღაცა არა თბილისი თბილისაც კი ქონდა მისი შანსი 2000 წელს ჩამოვიდნენ აქ იუნესკოს ექსპერტები და თბილისი აკმაყოფილებდა ყველა კრიტერიუმით იყო მხოლოდ მენეჯმენტის პრობლემები და დღეს უკვე შიშის განკალი მაქვს აი რო დაიწყო სიგნალით მე სიგნალიზაციას უწახი კი სვანეს მიდგე თელავს მიდგე ცხეთას მიდგე ბათონს მიდგე ყველა ისტორიული ყველგან აი ეს ბუტაფორული ძველი თბილისი ყველგან აი ბუტაფორული დეკორაციებით გააავსეს. აი როგორც თვითონ პოლიტიკა ბუტაფორული აი ეგეთი და მე რიცით რა არის შენება არნიშნებს აღშენებლობას. ანუ ეს რომ ვაშენებთ რაღაცას თუ რაღაცის ხარჯზე ვაშენებთ ეს ცუდია. ისტორიულ ქალაქებში არსებობს რომი, პარიზი, ხო? იქაც არის ეს სატრანსპორტო პრობლემები. არავის აზრად არ დაებადებ რომ ესტაკადები გააკეთოს. არ სხვა საშუალებებს იყენებენ. რაღაცა აკრძალვებს იყენებენ მანქანების, მაგრამ აქ ჩვენთან მაინდამაინც ისტორიულ ზონაში და ჩაგვიდგა უზარმაზარი იუსტიციის სამინისტრო, რომელიც იუსტიციის სამინისტრო რესტორანი ხო არის, რომ რაღაცა კარგ ადგილას იყოს, თუ პასპორტი გაქვს აღები, ყველგან წახვალ, ხო ესეა? მაინდამაინც ისტორიულ კორტების ადგილას უნდა ჩაედგათ, რომელიც სუნთქვა ხო ჭირდება ქალაქი და შემდეგ ამ იუსტიციის სამინისტროს თუ სახს მიება მთელი ესტაკადათა რიგი, რომელსაც მთლიანად დაარღვია თბილისის ხედები და საერთოდ მიგული ყველაფერი. მე კორტები ერთ-ერთი ნორმალური კორტი ხოლოდებია. სხვა არ კორტი ხუმრობა ამბავი არ არის. ხალხი მიდიოდა ტენისსალობდა, დადიოდა. ეს კომპლექსი იყო ის ხარ ხო ერთი ნუ კორტები არ არის პრობლემა ამ შემთხვევაში კორტები გადაიტანეს სადღაც სხვაგან და სხვაგან სხვაგან წახვალ და სხვაგან ითამაშა თამაშის თქმის არ იყოს თუ ჩოგბურთის თამაში გინდა არ არის აუცილებელი მაინც და მის დენის თავისუფლების მოედანზე მიდგომა არის უბრალოდ ისევე როგორც ქალაქთან ისევე ბაგრატთან ანუ ყველაფერთან არის ერთ და იგივე მიდგომა ჩვენ გვინდა და ვაკეთებთ ანუ როგორ ვაკეთებთ და სხვა ადამიანების ას როგორც წესი არ ვიზიარებთ თამაშ სულ იყო სამი ძეგლი რომელიც შეტანილი იყო ამ ნუსხაში ხო ეს იყო ორი კომპლექსი იყო და კომპლექსი და ჩაშაში სვანეთში სვანეთში იქაც რამე ხო ჩაშაში მე გვიჯენ არ ჩასულა ჩაშაში იქ არის რაღაცებს აკეთებენ მესტია გააკეთეს სვანეთში საშენებელი ჩაშაში მე მგონი თვითონ ჩაშას ჯერჯერობით საფრთხე არ არის არა ეგ ერთ ადგილას ქუჩა გაასწორეს არა იქ პიაცას აკეთებენ უძახიან მე არ მჯერა მართალი როგორი არა ჯერ მოძე პოლიციის და შენობა რო დადგეს უკვე მესტია უკვე მესტია თუმცა რა არის ისიც აი მე გულწრფელად მართლა გულწრფელად კითხავ ყოველგვარი იმის გარეშე სვეტი ცხოველის ადგილას იდგა ადრე სხვა ტაძარი. ეხლა დგას სვეტი ცხოველი. ხო, თქვენ იქ სხვადასხვა ტაძრების ადგილას, სხვადასხვა სახლების ადგილასაც რაღაცა იდგა, ხო, ეხლა. ხა წარმოიდგინეთ ჩვენ წინაპრებს რო ვიფიქრავთ, ხო, თქო 13-13 საუკუნეში, მე ეს მე-6 საუკუნის ძეგლია და ამის ხელისხლება არ შეიძლება და არავაშენოთ ეს 13 საუკუნის. ესეც ხომ არის, ანუ რაღაცა იცვლება, რაღაცა წინ მიდის, რაღაცები ინგრევა, რაღაცა ახალი შენდება. ესეც ხომ არის. ჯერ ერთი ძველ ძეგლებს ძალიან მოწიწებით ეპყრობოდა. ყოველთვის. და დაიწყო დაკეთება. ბოლონიის სიონი არ დაუნგრევია და იმისაც არ მიაშენეს ლიფტი. ასევე ნეკრესის მონასტერში მე-4 საუკუნის, საერთოდ სოფლიოში მე-4 საუკუნის ძეგლები ცოტაა. არაფერი ისეთი როგორც არქიტექტურა არ არის, დასაწყისი ეტაპია. უბრალოდ სიძველი. ის შემონახულია წმინდა, ანუ წმინდა ადგილების შენახვაც შენივრად ისოდა.
იყო ეს ტრადიცია, რომ მაშინაც კი. ეს იყო აი ციტეს აღშენება, მას არის შუა საუკუნეები. ეს არის ერთიანი კულტურული ბექგრაუნდი, რომელიც წარმოშობს ასევე მეტნაკლებად ტიპოლოგიაში, კულტურულ ტიპოლოგიაში ჩამჯდარ გარკვეული ტიპის ხუროთმოძღვრულ თუ სხვა ძეგლებს, ხო? ანუ ეს ორგანული ერთმთლიანობა. ეხლა დღეს შენ ესე იგი ეს არ რთული საკითხი, არ მინდა ეს არ მეგავით. მათაც აი როგორი უნდა შენდეს მართლა ეკლესია? მე არ ვიცი, მე არა რამ დარგის სპეციალისტი. ერთი შხრევ უნდა დაეცვა ქართული ტრადიცია. კი ბატონო, რაღაც კანონიკა აქვს. მაგრამ ჩვეულებრივად აქტევრა, ზუსტად იმეორებენ, ნუ ვითომ იმეორებენ იმას. არ მინდოდა ეხლა ამ თემაზე გალაპარაკო. მე ვიღეთ სამება. სამწუხარო ძალიან ცუდი ძეგლია. ამახიჯეთ. სამ ჩემთვის წმინდა ადგილია, ხუროთ ადგილი, მაგრამ ხუროთ მოძრავ. იმიტომ რომ შენ უკვე იმ იქიდან ამოვარდნილი ხარ. ამიტომ შენ თუ გინდა ეს დაიწყო, ან ამის მოხატვა დაიწყო, პირდაპირ სამებით კი არ უნდა დაიწყო. უნდა დაიწყო ჯერ სოფლის ეკლესიით. თვითონ ეს უნდა იყოს ორგანულად, თვითონ ამ რელიგიური ცხოვრების. ჩვენთან ხო უცებ წამოვიდა ეს თალღა. უცებს და რაოდენობას ხარისხი არ მოყვება. ანუ მთელი ეს რთული კულტურული პროცესებია. ამიტომ აი ეს რა მოხდა? თამარი აშენებდა, ბაგრატი აშენებდა, ვიღაც მირიანი აშენებდა. მოდი ახლა მესავაშენე. ეგრე არ არის. და თუ აშენებ, მაშინ იდეალში რა უნდა იყოს? უნდა იყოს არის მშვენიერი თანამედროვე ძეგლები. რონშანში კაპელა კორბუზიეს გაკეთებული სოფლის არქიტექტურის შედევრია. მაგრამ ის არის მართლა ტაძარია, მართლა ქრისტიანული ტაძარია, ზოგან ქრისტიანული. მაგრამ არის თანამედროვე. ეს რთულია. ძალიან რთულია. კონკურსი იყო სამების ტაძარზე 91-ში. პრეზიდენტმა ზვიადმა თხოვა წამოდი ნახოთო. ერთად ნახეთ. აი პოზიცია როგორი იყო. ახლა ეს რაც კიდე დააბარე, მე კულტურაში არ ეშლებოდა. შვენიერია, ვიღაცას პირველი მიეჩით, ვიღაცას მეორე, თქვენ თვითონ გადაწყვიტავთ ვის პირველი ეს მეორე, მაგრამ აშენებით არც ერთი არ აშენდება. იმიტომ რომ არ იყო ტაძრის სამე მთავარი ტაძარი სხვა დონეს ითხოვს. და ეს ადვილი არ არის. იყო ეგ ძეგლები, რომელიც ძველს იმეორებდნენ, იყო რომელიც თვითონ თანამედროვე, მაგრამ არაფერი საერთო ამას არ აქვს. ეს რთულია. მარტივი არ არის. მე არ მეგონა თამო ჩვენ ბოლოს ჯერ შევხვდით, ჩვენ საუბრობთ გუდიაშვილის მოედნის გადარჩენაზე მაშინ და აღმოჩნდა რომ გუდიაშვილის მოედანი, ნუ რომელიც თქვა რამდენი წლის არის, 100 წლის, 120 წლის. ესე აღმოჩნდა რომ 10 საუკუნის წინ უვიწყდა გადანაცვლება. კი, ბევრი ძალიან ბევრია და ძალიან ბევრს კარგავთ და ეს არის ძალიან ცუდი. არა, ცხადია გუდიაშვილის მოედანი უბრალოდ რაღაც შეუდარებელი ფასეულობებზე საუბრობთ ამ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა, გოგი ხოშტარია. თამარ მამაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. იმედია რომ შევინარჩუნებთ იმას, რაც ჯერ კიდე გვაქვს და არ იქნება რაღაც მშენებლობის ახალი ბუმი. მაინც და მაინც შუა საუკუნოვანი მონასტრების ტერიტორიაზე. დიდი მადლობა ბატონო. ძალიან სამწუხარო ინფორმაცია იყო, მაგრამ რეალობა ესეთია. და გადაცემის ბოლოს კლავ ჩართვა აეროპორტიდან, სადაც იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე და სადაც უკვე 6 საათზე მეტი ხანია კითხავენ Global TV-ს ამერიკელ პარტნიორს. გიორგი, გიორგი, როგორც ხედავ, მარტოდ გახარ, ეს ნიშნავს, რომ დაკითხვა ჯერ კიდევ არ დასრულებულა და არ გამოსულა. სულ ახლა ხანს. კი, ეგრეა, დაკითხვა ჯერ კიდევ არ დამთავრებულა, მაგრამ სულ ახლა ხანს ალექსანდრემ როზნერმა დაურეკა. გიორგი, სამწუხაროდ თქვენის მომა ახლა არ მოდის, ამიტომ პატარა უკვე გამოვას. პატარა პაო, პატარა. გააგზელეთ გიორგი. ისმე. სხვა დანარჩენი ამ წუთის მეტი ინფორმაცია არ არის. აქ ჟურნალისტები ყველანი დგავართ და ველოდებით თუ როდის დამთავრდება დაკითხვა და გაათავისუფლებენ ამ ადამიანს. დიდი მადლობა გიორგი. ჩვენს დაველოდებით თქვენთან ერთად მოკლე რეკლამაზე გავიდეთ ახლა და ნახოთ თუ რამე შეიძლება რეკლამის გამოლობაში.
და კვლავ პირდაპირ ჩართო აეროპორტიდან, სადაც უკვე თითქმის 7 საათია Global TV-ს ამერიკელ პარტნიორს მართალია მოწმის სახით, მაგრამ კითხავენ გიორგი ხედავთ თქვენ გვერდზე ბატონი არჩილი დგას, ესე იგი დაკითხვა დასრულდა ბატონო არჩილს აღამშვიდობისა. კონკრეტულად რითი დასრულდა დღევანდელი პერიპეტიები? იქნა წაყენებული რაიმე ტიპის ბრალი თუ გათავისუფლებულია უკვე ალექს რონზერსი? Ბატონო არჩილ, ბოლო ინფორმაცია რითი დასრულდა დაკითხვა? Დაკითხვა დასრულდა, ალექსანდრე რონჟესი დაკითხული იქნა მოწმის სახით. Მას კითხვები დაუსვეს საქართველოში მის ბიზნეს ინტერესებთან დაკავშირებით, მის ქონებრივ ურთიერთობებთან დაკავშირებით, საბანკო ანგარიშებთან დაკავშირებით, უძრავ ქონებას ფლობს თუ არ ფლობს, ამასთან დაკავშირებით და წარსულში ფლობდა თუ არა. აი ამ საკითხების ირგვლი მიმდინარეობდა დაკითხვა. დაკითხვის წინ რონჟესმა აღნიშნა, რომ ის მისთვის მოულოდნელად იქნა დაკავებული და მოსაცდელი დარბაზიდან ფიზიკური იძულების მეშვეობით გადაყვანილი იქნა კორიდორის ბოლოში, აი იმ ოთახიდან, სადაც ახლა ჩვენ გამოვედით. ასევე მან აღნიშნა, რომ გარდა ფიზიკური იძულების ადგილი ჰქონდა სიტყვიერ შეურაცხყოფას მის მიმართ და ეს დაფიქსირდა ოქმში და მან ასევე მიუთითა, რომ შეუძლია ამოიცნოს და დაასახელოს ის პირები, ვისგანაც აი ფიზიკური ძულებას და სიტყვიერ შეურაცხყოფას ჰქონდა ადგილი. გიორგი, ამ ეტაპზე როგორც მოხდები ალექს რონჟესის მიმართ ყველა კითხვა უკვე მოხსნილია და ის გათავისუფლებულია? დასაწყისში რაც მან აღნიშნა, შემდგომ უკვე თემა დაკითხვის შეეხებოდა მის ქონებრივ ინტერესებს საქართველოში. ამ წუთისათვის ყველა კითხვა თუ არის ამოწეული და მოხსნილი ამ ადამიანის მიმართ? Ამ წუთისათვის რა კითხვებიც ჰქონდა გამოძიებას, ყველა კითხვაზე პასუხი იქნა გაცემული. Თვითონ საქმე, რომლის გარშემოც ეს იქნა დაკითხული, ჩვენთვის დეტალები ცნობილი არ არის, ითქვა მხოლოდ ის, რომ მიმდინარეობს გამოძიება უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე, მაგრამ რა ფაქტია ეს და რა ეპიზოდია, ამის შინაარსი ჩვენთვის განდობილი არ ყოფილა. ყველა კითხვა, რაც ამ ეტაპზე გამოძიებას ჰქონდა, ამომწურავად იყო პასუხკაცებული ალექსანდრეს მიერ, რის შემდეგაც ის უკვე იქნა გამოშვებული. გიორგი, საგამოძიებო სამსახურის განცხადებაში იყო აღნიშნული, რომ ამ ადამიანს დიდი პულადი თანხაზარდა ჰქონდა საზღვარზე და იმის გამო იყო მსგავსი რამ დღევანდელი დაკითხვის დროს არც დასმულა და არც გამორკვეულა. Ანუ ალექს რონჟეს თანხა არ ჰქონდა? ჩვენ თვლით, რომ ეს უკანონო იყო, გარდა იმ ასპექტებისა უკანონობის, რაზეც უკვე მოგახსენეთ, დამატებით შეიძლება ითქვას, რომ მოწმის იძულებით დაკავება შესაძლებელია მას შემდეგ, როდესაც მოწმე ნებაყოფლობით არ გამოცხადდება დაკითხვაზე და ასეთი შანსი, რომ მას უწება მისლოდა და დაკითხვაზე მიწეული ყოფილიყო, არ ყოფილა. ამიტომ პირდაპირ იძულებით მოხდა მისი დაკავება და მოწმის სახით შემდგომ მისი დაკითხვა. ეს რა თქმა უნდა უკანონო ქმედებაა. Თუ თქვათ აპირებს ეს ადამიანი რამე საჩივარის შეტანას ამ ადამიანების მიმართ, ან კონკრეტულად ამ ფაქტი როგორც კანონდარღვევისა არსებობს და ეს უკვე დაფიქსირებული არის მის დაკითხვაში. ანუ ეს არის საკმარისი საფუძველი იმისათვის, რომ პროკურატურამ, რომელიც ზედამხედველობს აღნიშნულ გამოძიებას, ამის საფუძველზე ცალკე გამოძიება დაიწყოს. ხოლო მიმართავთ თუ არა ამაზე ცალკე საჩივრით, ალბათ ამის თაობაზე ხვალისათვის ჩამოყალიბდება დაცვა და შესაბამისად იმოქმედებს. დიდი მადლობა ბატონო არჩილ. გოგი, როგორც ხედავ, ეს ადამიანი უკვე გათავისუფლებულია 7 საათიანი დაკითხვის შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. გიორგი მანჯავიძე იყო აეროპორტიდან ბოლო ინფორმაციით ალექს რონჟესის დაკავებასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ალექს რონჟესი კომპანია Global TV-ს ამერიკული პარტნიორი, რომელსაც ამ კომპანიაში და 17%-იანი წილი ეკუთვნის, დღეს დაახლოებით დღის 4 საათზე აეროპორტში, უფრო ზუსტად კი თვითფრინავში დააკავეს. ის მოწმის სახით დაახლოებით 7 საათს იკითხებოდა ფინანსთა სამინისტროს მიერ გავრცელებული განცხადებით. როჟესი იკითხებოდა მოწმის სახით არალეგალური თანხების, ეგრეთ წოდებული გარეცხვის თუ გასუფთავების ეჭვთან დაკავშირებით. ამ მომენტისთვის ალექს რონჟესი გათავისუფლებულია, თუმცა როგორც თქვენ თვითონაც მოусმენდით, მას აქვს გარკვეული პრეტენზიები გამოძიების მიმართ. პირველი ის, რომ მისი დაკავება მოხდა ყოველგვარი წინასწარი უწყების გაგზავნის გარეშე, რაც თავისთავად მოწმეს უნდა გაეგზავნოს და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მოწმე უარსაცხადებს
გამოძიებასთან თანამშრომლობაზე ხო შემდეგ შეიძლება მისი ძალით დაკავება მეორის ხრივ ალექს რონჟესი ქართულ სამართალდამცველებს ბრალდებს ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფაში მადრისაკი ამით დასრულებულია გადაცემის ბოლოს შეგახსენებთ რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვაწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე მისამართებზე რომელსაც ამ წუთებში ეკრანებზე ხედავთ შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე 19-ზე მადრისაში ნახვამდის